ეს ბიძინა ჩოლოყაშვილის სახელობის ქუჩაა თელავში, რომელიც ადრე 1 მაისის სახელს ატარებდა. ბიძინა ჩოლოყაშვილი კახეთის 1659 წლის სახალხო აჯანყების ერთ-ერთი მეთაური იყო და ის წმინდანადაა შერაცხული. ჩოლოყაშვილის ქუჩა კოსტავას ქუჩას ებმის და ღვთისმშობლის მიძინების ეკლესიიდან იწყება. პროექტის მხარდამჭერია უძრავი ქონების სააგენტო თელავი ესთეითი, უძრავი ქონების პირველი კომპანია თელავში. ჩოლოყაშვილის ქუჩა მე-19 საუკუნის ქალაქის შთაბეჭდილებას ტოვებს. აქ მცხოვრები ადამიანების მთავარ საქმიანობას ვაჭრობა და ხელოსნობა წარმოადგენდა. ამ ქუჩაზე განლაგებული ორსართულიანი სახლების უმეტესობას ადგილობრივი ხელოსნების მიერ დამზადებული დეკორით შემკული აივნები ჰქონდა. მათი ნაწილი დღესაც შემორჩენილია. ქუჩის მთელ სიგრძეზე საცხოვრებელი ბინების უმეტესობას პირველ სართულზე აქვს დარაბები, სადაც განლაგებული იყო მათი მფლობელების, ხელოსნების და ვაჭრების სახელოსნოები, სავაჭრო ადგილები და დუქნები. ქუჩას მთლიანად მიუყვება ქვაფენილი. მისი სიძველიდან გამომდინარე, ის ტურისტულ ინტერესს იწვევს, ამიტომ აქ უხვად ნახავთ სასტუმროებს. აქვე შეგვხვდება სხვადასხვა ობიექტები: კერამიკის საამქრო, ხელნაკეთი ნივთების მაღაზია, ტორტების საცხობი, ბაღი, მეორადების მაღაზია, ყველის საწარმო და ბარი, ასევე რამდენიმე უბნის მარკეტი. ქუჩა მისი ყველაზე შემაღლებული ადგილიდან რელიეფს იცვლის და დაბახნებისკენ ეშვება. შემდეგ კი ჩრდილო-დასავლეთით ჭავჭავაძის ქუჩასთან მთავრდება. სახელი დაბახანა მომდინარეობს სიტყვა დაბაღიდან, რაც ტყავის გამომყვანს ნიშნავს. ამ უბანში მდებარეობდა დაბახნების სახელოსნოები, დაბახანები. აქვე ცხოვრობდნენ ტყავის გამომყვანი ოსტატებიც. შეგახსენებთ, პროექტის მხარდამჭერია უძრავი ქონების სააგენტო თელავი ესთეითი, უძრავი ქონების პირველი კომპანია თელავში. ამჯერად სულ ეს იყო. თქვენ კი გთხოვთ კომენტარებში დაგვიწეროთ, რომელი ქუჩის ხილვა გსურთ შემდეგ ეპიზოდში.